მუდმივი დიალოგი, ხელოვნება, ეპოქა და მეცნიერება. ასე დავარქვით ჩვენ ლექციას და ლექციის მიზანი არის ვაჩვენოთ თუ რამდენად მჭიდროდ არის აკავშირებული ეს სამივე ცნება ერთმანეთთან და როგორ განაპირობებენ ისინი ერთმანეთის არსებობას. ეპოქა, რომელიც ქმნის საკუთარ ფილოსოფიურ, ესთეტიკურ და სხვადასხვა იდეალებს, სახეს, განაპირობებს იმას, როგორ იქნება ხელოვნება და ხელოვნება ყოველთვის ასახავს, ირეკლავს სარკესავით ეპოქას, რომელმაც იგი შექმნა და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის იმ დიდი ცოდნის, დაგროვებული ცოდნის შედეგად წარმოქმნილი ფენომენი, რომელსაც ჩვენ მეცნიერებას ვუწოდებთ, რომელიც სხვადასხვა ეპოქაში არის სხვადასხვანაირი, მაგრამ კაცობრიობა მას შემდეგ, რაც განვითარების გარკვეულ ეტაპზე გადავიდა, არის დაკავებული სწორედ ამით, რომ შექმნას ცოდნა. ხელოვნება, რომელიც ძალიან ხშირად ჩვენ ვუკავშირებთ ხელოვნების ნიმუშს, რომ აი რომელიმე გენიოსის თავში დაიბადა გენიალური მხატვრული იდეა, ის მივიდა მოლბერტთან, აიღო ხელში საჭრეთელი, შექმნა გენიალური ქანდაკება, ააშენა გენიალური შენობა. კი, რა თქმა უნდა, საავტორო და ინდივიდუალური ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელოვნებაზე და ის ბევრ რამეს განაპირობებს, მაგრამ ისევ გავიმეორებთ, რომ ნებისმიერი ხელოვნება დგას ეპოქაზე და ეპოქაში არსებულ ცოდნაზე. ამიტომ დღევანდელი ჩვენი საუბრის განმავლობაში შევეცდები რამდენიმე მაგალითის საშუალებით ვნახოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ხელოვნების მეცნიერების და ორივესი ერთად ეპოქასთან კავშირი. დავიწყოთ სულ თავიდან. პირველი თემა სულს აწყისებს ეხება თუ როგორ დაიწყო ხელოვნება, როგორ დაიწყო ის, რაც ჩვენ გვხდის ადამიანებად, ხო? იმიტომ რომ სამყაროში ჩვენს გარდა მილიონობით ცოცხალი ორგანიზმი არსებობს და მათთან მიმართებაში ადამიანს აქვს ერთი განსაკუთრებული თვისება, რომელიც განასხვავებს ყველა დანარჩენისგან. გვაქვს ბევრი საერთოც, ხო? ჩვენთვის ისევე როგორც ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის მნიშვნელოვანია ის ბაზისური ძირითადი ინსტინქტები და სურვილები, რომლითაც ყველა ცოცხალი ორგანიზმი საზრდოობს, იქნება ეს საკვები, სასმელი, უსაფრთხოების შეგრძნება, გამრავლების სურვილი და ასე შემდეგ, ის რასაც ბაზისური ჰქვია, მაგრამ ამას გარდა ადამიანს აქვს ის, რაც განასხვავებს მას დედამიწის ზურგზე არსებული ყველა სხვა ცოცხალი არსებისგან, ეს არის მისი წარმოსახვის უნარი, ვნებავთ ფანტაზია ვთქვათ, ან უფრო აკადემიური ტერმინი რომ ვიხმაროთ, ეს არის აბსტრაქტული აზროვნება, რომელიც ადამიანს აძლევს საშუალებას გასცდეს რეალობას, გასცდეს მხოლოდ ბიოლოგიურ მოთხოვნილებებს და იფიქროს რაღაც სხვაზე, როგორც ერთმა ქართველმა პოეტმა თქვა ძალიან ლამაზად, არა სიცოცხლე, არა სიკვდილი, არამედ რაღაც სხვა. აი ეს რაღაც სხვა არის ინსპირაცია იმისათვის, რომ ადამიანმა დაიწყო ფიქრი, გასცდა მხოლოდ რეალობას და ასე შეიქმნა ის, რასაც ჩვენ ვეძახით მეხსიერებას, დროის აღქმას, მომავლის დაგეგმას, მითოსს, რელიგიას თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის საწყისი ყველაფრისა და მათ შორის იმისაც, რასაც კულტურულ მემკვიდრეობას ვუწოდებთ, რომლის ავტორი ვართ ჩვენ, კაცობრიობა და რომლის შექმნაც და ასევე მასზე ზრუნვაც არის ჩვენი ფუნქცია. ამიტომ დღეს პირველი არტეფაქტი, რომელსაც შევეხებით, ეს არის ესეთი უცნაური არსება. ის არ არის ისეთი ცნობილი, როგორც მონა ლიზა, ან მიქელანჯელოს დავითი, ან რომელიმე სხვა ძალიან ცნობილი ციტატა ხელოვნების ისტორიიდან, მაგრამ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არტეფაქტი, რომელიც სწორედ ამ დასაწყისის ისტორიას გვეყვება. ერთ-ერთი პირველი სიტყვა, რომელიც თქვა ადამიანმა და რომელიც არის მისი აი ამ ექსკლუზიური უნარის, აბსტრაქტული აზროვნების შედეგი. ადამიანი ლომი, რომელსაც დღეს ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, დღეს ამ სახით გამოიყურება, თავიდან ის ათასობით ნამსხვრევის სახით იპოვეს 1939 წელს სამხრეთ გერმანიაში, შტადელის მღვიმეში ჩატარებული არქეოლოგიური სამუშაოების დროს. შემდეგ, როგორც ეს ხშირად ხდება დიდი აღმოჩენების შემთხვევაში, სხვა შორის რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში ის იყო სრულიად შეუსწავლელი. მოგეხსენებათ 39 წელია, დაიწყო
ომი და მე თანდათანობით იქნა მივიწყებული ეს აღმოჩენა. მხოლოდ რამდენიმე ათწლეულის შემდეგ მეცნიერები დაუბრუნდნენ ამ მასალას, რომელიც უბრალოდ ყუთებში ჩადებული იდო. სხვა შორის მუნიციპალიტეტის შენობაში, მუზეუმში არც კი იყო და დაიწყეს მასზე მუშაობა და თანდათანობით ისინი მივიდნენ საოცარ აღმოჩენასთან. თანდათანობით ისინი მიხვდნენ, რომ ეს ათასობით პატარა ნამსხვრევი, ათასობით არა, ასობით ალბათ უფრო. პატარა ნამსხვრევი მამონტის ეშვისა იყო რაღაც ერთი მთლიანობის ნაწილი. გარდამტეხი აღმოჩნდა კვლევა, რომელიც ჩატარდა 2008-2013 წლებში. რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო ექსპერიმენტი უკავშირდება ამ ფიგურას, რომლის შედეგადაც გამოიკვეთა სამეცნიერო კვლევების შედეგად საოცარი სურათი, რომ ჩვენ წინაშეა პირველი წარმოსახვითი არსება, რომლის ასაკი არის 40,000 წელი და რომელიც აერთიანებს ორ გამოსახულებას, არა არსებობს, არამედ სიმბოლურს და წარმოსახვითს. ერთმანეთთან აკავშირებს ადამიანის სხეულს და ლომის თავს. ანუ ქმნის არსებას, რომელიც რეალობაში არ არსებობს. ქმნის არსებას, რომელიც მის თავში, მის წარმოსახვაში დაიბადა, მან მიანიჭა რაღაც მნიშვნელობა და ამისთვის შექმნა. ადამიანი ლომი გვაჩვენებს სწორედ აი ამ პირველ ნაბიჯებს, როგორ იწყებს ადამიანი აზროვნებას და როგორც ვთქვით თავიდანვე, ის რომ ჩვენ დღეს შეგვიძლია მასზე საუბარი, არის არაჩვეულებრივად დამოკიდებული მეცნიერებაზე. კერძოდ თანამედროვე განვითარებულ ტექნოლოგიებზე, რომლებმაც მოგვცა საშუალება, რომ ადამიანი ლომს ჩატარებოდა კომპიუტერული ტომოგრაფია, სკანირება, უამრავი ტიპის ქიმიური ანალიზი და აი ამ ყველაფრის შედეგად, რეზუმირების შედეგად მეცნიერებმა შექმნეს ამბავი ადამიანი ლომისა, რომელიც გვიყვება და ერთ-ერთი ექსპერიმენტი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტმა გამოავლინა, რომ როგორ მუშაობდა ამაზე ადამიანი, თუ როგორი ტიპის იყო ის იარაღი, რომლითაც მამონტის ძვლიდან აი ეს ფორმა გამოიკვეთა. მეტიც ჩვენ ისიც ვიცით, თუ რამდენი დრო დასჭირდა 40,000 წლის წინ ცხოვრებ ადამიანს ამ ფიგურის შესაქმნელად. ეს არის დაახლოებით 370-400 საათი. ვინაიდან ჩატარდა ასეთი ექსპერიმენტიც, რომ აიღეს დაახლოებით მამონტის ძვლის მსგავსი სტრუქტურის მასალა, აიღეს ის იარაღები თანამედროვე მეცნიერებმა, რომელიც მაშინ იყო მისაწვდომი 40,000 წლის წინ ცხოვრები ჩვენი წინაპრისთვის და რამდენი ხანი დასჭირდებოდა ამ ფიგურის გამოცვლა, სწორედ ასე გახდა შესაძლებელი, რომ ჩვენ დღეს ეს ვიცოდეთ. ანუ 400 საათი თავის ცხოვრების 40,000 წლის წინ მცხოვრებმა ადამიანმა დაუთმო ამ ნივთის შექმნას, რომელსაც თითქოს არანაირი პრაქტიკული დანიშნულება არ აქვს, ხო? ის არ არის არც თავდაცვის ობიექტი, მისი გრძე სულ 30 სანტიმეტრია. არ შეიძლება ქონდეს რაიმე სხვა ტიპის პრაქტიკული გამოყენება და სხვა შორის კვლევებმა ისიც დაადასტურა, რომ პრაქტიკული გამოყენება არ ხდებოდა ამ ნივთისა. შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, რომ აი ესეთ შორეულ წარსულში მცხოვრები ჩვენი წინაპარი, თუმცა 40,000 წელი ევოლუციისთვის უაც არ არის შორეული წარსული, ფიქრობს ამ ტიპის გამოსახულების შექმნაზე. ფიქრობს რაღაც საკრავებზე, რაღაც მნიშვნელობაზე, რომელიც თვითონ ჩადო. მის ფუნქციაზე ჩვენ დღეს შეიძლება მხოლოდ ვარაუდები გამოვთქვათ, ვინაიდან ეს ჯერ კიდევ ის დროა, სანამ ძალიან დიდი ხანი დასჭირდება ადამიანს, ვიდრე დაწერს, ვიდრე აი ეს დიდი ნაბიჯი კიდევ კაცობრიობის ისტორიაში გადაიდგმება, რასაც დამწერლობის შექმნა ჰქვია, რომელიც ძალიან გვიადვილებს ჩვენ წარსული კულტურების გაგებას, რაწერილობითი წყაროები. ამ დროს ეს ბუნებრივია არ არსებობდა. ჩვენ შეიძლება მხოლოდ ვივარაუდოთ, რა ძალამ შექმნა, წარმოსახვის რა ძალამ შექმნა ეს ადამიანი, რა დააკავშირა მასთან 40,000 წლის წინანდელმა წინაპარმა, რა გახდა ამისათვის ინსპირაცია, რა გამოიყენა და აქაც ჩვენ საუბრობთ ტექნოლოგიებზე, იმიტომ რომ ის იარაღი, რომელსაც მაშინ ფლობდა 40,000 წლის წინ ცხოვრები ადამიანი იყო წამყვანი ტექნოლოგიები იმ ეპოქისათვის და სწორედ მათი საშუალებით გახდა შესაძლებელი ამ ნამუშევრის შექმნა. ეს უკვე გვიჩვენებს პროცესს ქმნადობის, ხო? გვიჩვენებს, რომ ალბათ მანამდეც იყო მცდელობა იგივე ავტორის ან სხვა ავტორებისა და უკვე არის ის, რომ ადამიანი ფიქრობს რაღაც მნიშვნელოვანზე და შესაბამისად სცდება
მხოლოდ პრაქტიკულ, მხოლოდ ბიოლოგიური აზროვნების ველს და გადადის აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე, რომელიც შემდგომ გახდება უამრავი საინტერესო ამბის შემქმნელი კაცობრიობის ისტორიაში, ხო? ამიტომ ადამიანი ლომი არის განსაკუთრებული მნიშვნელობის ექსპონატი. ის ქალაქ ულმის მუზეუმშია დაცული და მისი ნახვა, მასზე ფიქრი ყოველ ჯერზე გვაფიქრებს იმაზე, რომ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი აღქმაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელოვნებაზე, უკავშირდება ესთეტიკურ სიამოვნებას. თუმცა ხელოვნება არ არის მხოლოდ ესთეტიკური ტკბობის ობიექტი, ხო? ეს არის არაჩვეულებრივად დიდი ნაკრები, ძალიან ბევრი, ძალიან დიდი კონტექსტისა, რასაც ქვია ფილოსოფია, ესთეტიკა, ისტორია, ეპოქაში მიმდინარე ამბები, ომი, მშვიდობა თუ სხვა, რომლის ნაზავს, რომლის ნაკრებს, კომპლექსურ ნაკრებს წარმოადგენს ხელოვნება. და რაც მთავარია იმ ცოდნისა, რომელიც დევს მის საფუძველში, ხო? ამიტომ ადამიანი ლომი, რომელიც შეიძლება თქვენ ახლა სრულიადაც არ გხიბლავთ, იმ თვალსაზრისით, რასაც ესთეტიკური ტკბობა ჰქვია ხელოვნების ნიმუშისა, თუმცა ძალიან საყვარელი კია. მიუხედავად ამისა, ის არის არაჩვეულებრივად საინტერესო ობიექტი კვლევისთვის და ის ძალიან კარგად აჩვენებს, რომ თანამედროვე ხელოვნებაცოდნეობა და თანამედროვე მეთოდოლოგია ხელოვნების შესწავლის არის ინტერდისციპლინარული მეცნიერება, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრი სფეროს ერთმანეთთან კომუნიკაციას იმისათვის, რომ ჩვენ კარგად ვიცოდეთ ხელოვნება, კარგად შევისწავლოთ, ღრმად შევისწავლოთ და ღრმად გავიგოთ. ანუ მეცნიერება არის ორი მხრივ დაკავშირებული ხელოვნებასთან. ერთი არის ეს ცოდნა, რომელიც ქმნის ხელოვნებას და მეორე მეცნიერება, რომელიც უშუალოდ გვეხმარება ჩვენ ხელოვნების ნიმუშის შესწავლაში, მის გაანალიზებაში და მისთვის იმ ადგილის მიჩენაში, რასაც ის იმსახურებს თავისი დროითი თუ ნარატიული თვალსაზრისით. შესაბამისად, ეს საკითხი კიდევ არაერთხელ წამოიჭრება ჩვენი საუბრის დროს, მაგრამ მე მაინც შევეცდებით დავრჩე იმ ფარგლებში დროითი, რომელიც თავიდანვე დაგვერდით და ამიტომ ახლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე და ისევ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა კავშირშია ერთმანეთთან ეპოქა, ცოდნა და ხელოვნება. ახლა თქვენ სლაიდზე ხედავთ მსოფლიო ხუროთმოძღვრების ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან შენობას, ეს არის ჯოსერის საფხურიან პირამიდა, რომელიც აიგო ჩვენს ერამდე 27 საუკუნეში და რომელიც წარმოადგენს ეგვიპტური კულტურის ერთ-ერთ მთავარ საიდენტიფიკაციო ნიშანს. მოგეხსენებათ, ამ დროს ეს ადრეული ნიმუშია, პირამიდას არ აქვს ის კრისტალური სამკუთხედის ფორმა, რომელსაც ის მოგვიანებით შეიძენს და ესეც ერთ-ერთი უნიშნელოვანესი საკითხია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელოვნებაზე, რასაც ფორმის ევოლუცია ქვია და ის ყოველთვის ამ დროით მონაკვეთ ეს ლოგიკასთან არის დაკავშირებული, რომელშიც ესა თუ ის კულტურა იქმნება. თუმცა შეხედავთ თუ არა თქვენ მაშინვე ახდენთ იდენტიფიკაციას, რომ ეს არის ეგვიპტური კულტურის ძეგლი, ამას იგი თავიდანვე გეუბნებათ პირველი შეხედვისთანავე, ზოგადად სახვით ხელოვნებას ეს ახასიათებს. იგი საკუთარ თავში ატარებს სრულ ინფორმაციას თავისი წარმომავლობის, წარმოშობის, იდეური შინაარსის, ეპოქის შესახებ, ამას ყველაფერს იგი თავისი ვიზუალური ფორმით გვეუბნება. თითოეული ნიმუშის სახვითი ხელოვნებისა. რაოდ განსწავლულ თვალს შეუძლია ამ ინფორმაციის ამოკითხვა, თუმცა ჯოსერი არის სწორედ ის მაგალითი და ზოგადად ეგვიპტური კულტურა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მკაფიოდ გამოკვეთილ მხატვრულ სახეს ატარებს, მას ეს ახასიათებს. შევხედავთ თუ არა ვიცით, რომ ეს არის ეგვიპტე. და კულტურა, რომელსაც ასეთი გამოკვეთილი მხატვრული სახე აქვს, აუცილებლად დგას ძალიან მყარ კონცეფციაზე, ხო? და ერთ-ერთი მთავარი, რაც უნდა ვთქვათ, როდესაც საუბრობთ ეგვიპტეზე, რომ ეს არის მარადიულობის, ეს არის მარადიული ხსოვნის, უკვდავებისადმი მიძღვნილი კულტურა. ყველაფერი, რასაც ჩვენ აქ ხედავთ, როდესაც ვუყურებთ ეგვიპტურ კოლექციებს მუზეუმებში, ანუ ათვალიერებთ წიგნებს, რომელიც გამოცემულია ეგვიპტურ კულტურაზე, პრაქტიკულად ყველაფერი, რასაც ხედავთ, არის დაკავშირებული გარდაცვალების კულტთან. ხო, ეს ქანდაკებები, რომელიც იდგა სამარხებში, მოხატულობა, რომელიც არის სამარხის კედლებზე, ეს ყველაფერი ეკუთვნის გარდაცვლილ ადამიანებს და მათ ხსოვნას და პირამიდაც, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ვიცით, რომ ისიც არის მემორიალური ძეგლი, ხო? ეს არის განსასვენებელი, რა დღესაც იბადებოდა ფარაონი, იმ დღეს იწყებოდა
მისი პირამიდის, ანუ მისი განსასვენებელის მშენებლობა და რამდენადაც დიდი იყო და ძლევამოსილი ფარაონი, იმდენად დიდი იყო პირამიდა, რომელიც მას ეძღვნებოდა, იმიტომ რომ ეგვიპტელებმა ძალიან კარგად იციან, რომ ყველაფერი რაც დაიბადა გვდება. ესე ერთ-ერთ ეგვიპტურ პაპირუსში ამას პირდაპირ ვკითხულობთ, რომ მე დავიბადე და ჩემთან ერთად დაიბადა ჩემი სიკვდილი. თუმცა ეგვიპტურმა კულტურამ ისიც კარგად იცის, რომ უბრალოდ ასე ხედავს ამას არა, რომ ეს არის ერთი ეტაპის დასასრული და მეორეს დასაწყისი. ამიტომ მისთვის მთავარია ხსოვნის და მარადიულობის ძეგლების შექმნა და ასევე ეგვიპტური კულტურის პირველი აღმოჩენა არის ის, რომ ერთადერთი ფორმა ადამიანის უკვდავებისა არის მისი სახელის და საქმეების უკვდავება. ამიტომ როცა ჩვენ დღემდე ვამბობთ სახელს ჯოსერი, ეს დასტურია იმისა, რომ ამ კულტურამ თავის მიზანს მიაღწია და მან მარადიული მეხსიერების ძეგლების შექმნა. ფარაონი ეგვიპტურ კულტურაში არის ღმერთი, ის არ არის ადამიანი და დამოკიდებულება მის მიმართ არის დამოკიდებულება ღვთაების მიმართ. ხოლო გვერდით ფოტოზე თქვენ ხედავთ იმჰოტეპს, არქიტექტორს, რომელმაც ააგო ჯოსერის პირამიდა. იგი ცხოვრობდა 27 საუკუნეში, ხო ბუნებრივია, მაშინ, როდესაც ეს პირამიდა აშენდა. ქანდაკება, რომელსაც ხედავთ, შექმნილია ჩვენს ერამდე მე-7 საუკუნეში. ანუ ძალიან დიდი ხნის შემდეგ მისი გარდაცვალებიდან. იმჰოტეპი იყო ჯოსერის ვეზირი და იყო თავისი დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე განსწავლული ადამიანი, ასტრონომი, მწერალი და მის კალთაზე გაშლილი პაპირუსი ჩვენ სწორედ ამას გვეუბნება, რომ ეს ბრძენი კაცია. ექიმი იმჰოტეპს ეკუთვნის ერთ-ერთი პირველი სამედიცინო ტექსტი, რომელიც გვიანდელი პაპირუსის სახით არის ჩვენამდე მოსული, ეგრეთ წოდებული ედვინ სმიტის პაპირუსი, მას თავის მფლობელის სახელი ეწოდა, სადაც იმჰოტეპს გაწერილი აქვს მოტეხილობის მკურნალობა, მათ შორის ქირურგიული მეთოდით, რეცეპტი, რომლითაც ის მკურნალობდა თავის პაციენტებს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის უნივერსალური ცოდნის მატარებელი ადამიანი და ამავე დროს ის არის ინჟინერი და არქიტექტორი, რომელსაც ეკუთვნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შენობა, არა მხოლოდ ეგვიპტური, არამედ მსოფლიო ხუროთმოძღვრების ისტორიაში და რა განაპირობებს მის განსაკუთრებულ მნიშვნელობას. ეს არის პირველი ძეგლი, სადაც არქიტექტორმა, რომელმაც იცის თავის მიზანი, ხო, მან უნდა შექმნას უკვდავების ძეგლი. პირველად გამოიყენა მასალად ქვა. სამშენებლო მასალად ქვის გამოყენების ისტორია იწყება ჯოსერის პირამიდიდან. ანუ ნახეთ, მას აქვს ყველაზე დიდი იდეა, რა უკვდავების იდეა, ეს გრანდიოზული იდეა. ამიტომ მან მოძებნა ის მასალა, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება მთავარ მიზანს, მან უნდა გაუძლოს დროს. და ასეც მოხდა. ხო, ჩვენ დღეს რომ წამოვაყენოთ ეგვიპტელი და ვაჩვენოთ, რომ ის მიერ 27 საუკუნეში აშენებული პირამიდა დღემდე დგას, მას ეს არ გაუკვირდება, იმიტომ რომ მისი მიზანიც ეს იყო, შექმნა მარადიული ძეგლი, რომელიც ატარებდა მარადილ ხსოვნას ადამიანებისა და ეს ხსოვნა და უკვდავება არის მთავარი ამ კულტურისთვის. ძალიან ხშირად, როდესაც ვათვალიერებთ ეგვიპტურ სამარხებს, იქ უამრავი წარწერაა კედელზე, ხო, წარწერები, რომელიც გვიყვება იმ ადამიანის შესახებ, რომელიც იქ არის განსვენებული და ძალიან ხშირად ვკითხულობთ ასეთ ფრაზას, რომ შენ, რომელიც დღეს კითხულობ ამ წარწერას, წარმოთქვი ხმამაღლა ჩემი სახელი, შენთვის ეს ერთი წამია, ჩემთვის კი მარადიული უკვდავება. ეს არის ის ფორმა, რომლითაც ეგვიპტელებმა მიაღწიეს და შეასრულეს ის მიზანი, რომელსაც ემსახურებოდა მათი ცივილიზაცია, შეიქმნათ მარადილობის ძეგლები, მარადიული ხსოვნის ძეგლები და ამაში, რა თქმა უნდა, მათ დაეხმარათ უდიდესი ცოდნა, რომელიც იყო შექმნილი, შეგროვებული მათი კულტურის მიერ და იმჰოტეპი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაგალითი კაცობრიობის ისტორიაში ცოდნის ძალისა. იმიტომ რომ ჯოსერი დაიბადა, ის ღმერთი იყო, ხო, და ღმერთს აუგო ეს განსასვენებელი ტაძარი. მაგრამ იმჰოტეპი უფრო მაგარია, იმიტომ რომ ის დაიბადა ადამიანად და შემდეგ გახდა ღმერთი. ის გააღმერთეს იმ უდიდესი ძალის გამო, რომელიც მას ჰქონდა და ეს მისი უდიდესი ძალა იყო, არა ძალაუფლება, ვთქვათ, არამედ ის უდიდესი ცოდნა, რომელიც მას ჰქონდა და სწორედ ეს ცოდნა გახდა იმის საფუძველი, რომ ჩვენ დღეს ვხედავთ მის იშვიათ გამოსახულებას საკმაოდ, რომელიც როგორც ვთქვი, შექმნილია
მე-7 საუკუნეში ჩვენს ერამდე. ანუ 1000 წლეულები კულტის ადამიანისა, მკვდავად დაბადებული ადამიანისა, რომელიც იქცა ღმერთად, იმიტომ რომ იყო უდიდესი ცოდნის მატარებელი და ამ უდიდესი ცოდნით მან შექმნა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სინთეზი ამ სამი მთავარი ცნებისა, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, ეს არის ხელოვნება, ეპოქა და მეცნიერება, რომელიც მარადილულად გაუძლებს დროს, იმიტომ რომ დგას უდიდეს ცოდნაზე. ხელოვნება იცვლება ბუნებრივია ეპოქებთან ერთად და მისი ისტორია ამით არის საინტერესო, ხო, რომ ის ყოველ ეპოქაში არის სხვადასხვანაირი, ის პასუხობს ახალ იდეებს, ახალ გამოწვევებს, რომელსაც ქმნის ეპოქა, ახალ ესთეტიკურ იდეალებს, ახალ ფილოსოფიას, რომელიც ამ ეპოქაში იბადება და ის ყოველთვის დამოკიდებულია იმ ხალხზე, ვინც მას ქმნის, აი სამხრეთელი ბერძნები, მედიტერანული კულტურის, ევროპული კულტურის პირველი ქვეყანა, რომელიც საიდანაც ვიწყებთ ევროპული კულტურის ისტორიას და მისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნიმუში ნიკე სამოთრაკეელი. ნიკე სამოთრაკეელის ქანდაკება ლუვრის ერთ-ერთი შედევრი და ზოგადად ანტიკური ქანდაკების ერთ-ერთი შედევრი, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს ამ კულტურის კონცეფციას. თუ ეგვიპტური კულტურის კონცეფცია იყო უკვდავება, ბერძნული კულტურის კონცეფცია არის მშვენიერება და ბერძნებმა მოიფიქრეს თუ როგორ აქციონ მშვენიერებად მათემატიკის ენა. უნივერსალურ მშვენიერებად როგორ აქციონ მათემატიკა. იმიტომ რომ ნებისმიერ ნიმუშში ბერძნული ხელოვნების, იქნება ეს ბერძნული ქანდაკება თუ ბერძნული ტაძარი, მის საფუძველში დევს უზუსტესი მათემატიკური ფორმულები, რომელზეც დგას ბერძნული ხელოვნება. რომელზეც დგას განსაკუთრებით მოყოლებული კლასიკური ეპოქიდან ის საოცარი გრძნობა პროპორციის, ანუ თელში ნაწილების, განლაგების, გადანაწილების პრინციპი, რომელიც იგება კონკრეტულ მათემატიკურ გაცვლაზე, თუ რა ზომისა უნდა იყოს დეტალი თელთან მიმართებაში, რა ადგილს უნდა იჭერდეს მასში და როგორ უნდა ქმნიდეს აი ამ შეფარდებას, რასაც ჩვენ პროპორციულ შეფარდებას ვუწოდებთ, ბერძნების შემთხვევაში ეს დგას უზუსტეს მათემატიკურ გაცვლაზე. როგორც ქანდაკების შემთხვევაში, თქვენ აქ ხედავთ პოლიკლეტეს, უდიდესი ბერძენი მოქანდაკის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი ნიმუში მსოფლიო ქანდაკების ისტორიისთვის, ეს არის პოლიკლეტეს დორიფოროსი, ანუ შუბოსანი, რომელიც შექმნილია იმ პრინციპის მიხედვით, რაც ხელოვნების ისტორიაში პოლიკლეტეს კანონის მიხედვით არის ცნობილი, რომელიც გვთავაზობს ზუსტ მათემატიკურ ფორმულას იმისა, თუ რა პროპორციებისა უნდა იყოს ადამიანის ფიგურა იმისათვის, რომ შეიქმნას ესთეტიკური მშვენიერების ის განცდა კალუკაგატიას, რასაც უწოდებენ ბერძნები, რაც გულისხმობს აბსოლუტურ მშვენიერებას, იდეალური ადამიანის იდეალურ სახეს, რომელიც არის მთავარი პრინციპი, მთავარი თემა ბერძნული კულტურისა, იმიტომ რომ თუ ეგვიპტური კულტურის ცენტრში დგას უკვდავებისა და მარადილობის იდეა, ბერძნული კულტურის ცენტრში, როგორც ევროპული კულტურის ცენტრში დგას ადამიანი და მისი ფიქრი, აზროვნება და ფილოსოფია ადამიანის ირგვლივ ტრიალებს, ამიტომ აქაც ისევე როგორც ვთქვათ ბერძნული ტაძრის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უზუსტესი პროპორციები, არა მხოლოდ მეტრების, არამედ მილიმეტრების ჩათვლით, თუ როგორ უნდა შეიქმნას ის საოცარი ჰარმონია, რასაც ჩვენ გვთავაზობს ბერძნული ხელოვნება, თუ არქიტექტურაში, თუ ქანდაკებაში და ამის საფუძვლად ისევ და ისევ დევს მეცნიერება, ანუ იმ დროს შექმნილი შესანიშნავი ცოდნა ბერძენი მეცნიერებისა, რომელიც საფუძვლად დაედო ბერძნულ ხელოვნებას. და არა მარტო ბერძნულ ხელოვნებას, ბერძნული ხელოვნება არის საფუძველი ევროპული კულტურული აზროვნებისა რა და ის შემდეგ მთელი საუკუნეების განმავლობაში, 1000 წლეულების განმავლობაში გრძელდება და დღევანდელი დღის ჩათვლით არის აქტუალური. დღემდე არქიტექტურა არ არსებობს ბერძნული არქიტექტურის ცოდნის გარეშე, იმ პრინციპების ცოდნის გარეშე, რაც თავის დროზე შექმნეს ბერძნებმა, შემდეგ განავითარეს შუა საუკუნეებში, აბსოლუტურად ახალი აღორძინების და ამავე დროს განახლების სახე მას მიეცა იტალიური რენესანსის ეპოქაში და ასე შემდეგ. ეს არის უწყვეტი ცოდნა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
ხო, როგორც ხელოვნების, ისე მეცნიერების შემთხვევაში ეს ყოველდღიური პროცესია, ცოდნის დაგროვება, რომელიც ქმნის მეცნიერებას. ხო, ეს ყოველდღიური პროცესია და ამ პროცესის წყვეტა არ შეიძლება ძალიან დამაზიანებელია ხოლმე, როგორც წესი, ძალიან უკან სწევს პროცესს, ხოლო ევროპული კულტურის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე სწორედ ამ უწყვეტ განვითარებასთან, ცოდნის, რომელიც არის საერთო აი ამ დიდ ევროპულ არეალში, რომელიც მუდმივად ზიარდება, მუდმივად ახლდება და მუდმივად ენიჭება ახალი ცხოვრება, თუმცა ყოველთვის რჩება აქტუალურად. ყოველთვის რჩება აქტუალურად ეს უდიდესი ფუნდამენტი, რომელიც ბერძნულმა კულტურამ, ანტიკურმა კულტურამ დაუდო ევროპულ ხელოვნებას. აქ თქვენ ხედავთ პირველ ფოტოზე ეს მცირე მაგალითისთვის ასეთი მაგალითის მოყვანა ძალიან ბევრი შეგვიძლია. მოხუცი მეთევზის ეგრეთ წოდებული სენეკას სიკვდილის ქანდაკებას, ეს არის მეორე საუკუნე. ბერძნული ქანდაკების რომაული ასლია, ხოლო გვერდით ხედავთ უკვე მე-17 საუკუნეში პიტერ პაულ რუბენსის მიერ შექმნილ იგივე თემაზე სურათს, სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ რუბენსმა შესანიშნავად იცოდა ანტიკური ხელოვნება, შესანიშნავად იცოდა ეს კონკრეტული ქანდაკება და სწორედ ის გამოიყენა თავისი სურათისთვის, რომელსაც ამდენი ათასწლეულის შემდეგ იმ კულტურის დამთავრებიდან ქმნის. ეს არის ის უწყვეტი არსებობა და ის მარადიული დიალოგი, რომლის მომსწრეები ჩვენ ვართ უკვე ამდენი ათასწლეული არა, კულტურა აზროვნება, რომელიც აი ადამიანი ლომის ავტორმა იმ ეპოქაში მცხოვრებმა ადამიანმა დაიწყო და ის დღევანდელი დღის ჩათვლით უწყვეტად გრძელდება. და უკვე ფინალური ნაწილისკენ რომ წავიდეთ, ამ სურათს რა თქმა უნდა თითოეული თქვენგანი სნობთ, ეს არის მე-17 საუკუნის ჰოლანდიელი მხატვრის იან ვან ვერმეერის სურათი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სურათი ხელოვნების ისტორიიდან, გოგონა მარგალიტის საყურით. გოგონა მარგალიტის საყურით ჩრდილოეთის მონალიზას ეძახიან მას ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ისეთივე თითქმის უტოლდება მონალიზას ცნობადობაში, ანუ მისი სახელი იცის პრაქტიკულად ყველამ, ხო? ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვიზუალური გამოსახულებაა, რომელიც აუცილებლად იწვევს დამოკიდებულებას. აბსოლუტური შედევრია რა. შესანიშნავი ნიმუში ჰოლანდიური ფერწერის თავის ლურჯი ტყვითლით, შემოტრიალებული სახით, ოდნავ გახსნილი ბაგეებით, რომელმაც თითქოს რაღაც უნდა გვითხრას, არაჩვეულებრივად მეტყველი მზერით და ყველაფერი ჩამქრალი უკან, ხო, მხოლოდ ის არის მთელ სამყაროში და ამიტომ ახდენს უდიდეს შთაბეჭდილებას თავისი საოცარი ფერწერით, რომლითაც რამდენიმე ბლიკით არის გადმოცემული მარგალიტის საყურე, რომელიც როგორც ბოლო კვლევებმა აღმოჩნდა, სულაც არ არის მარგალიტის. სულ 3 წლის წინ იყო დიდი გამოფენა ვერმეერისა, მიწყვნილი მისი იუბილესადმი და ამ დროს რეიქს მუზეუმში, სადაც ინახება ეს სურათი და კიდევ დიდი ნაწილი ვერმეერის შემოქმედებიდან, რომელიც ძალიან ცოტაა, 30 ცოტა ბევრია, 40-მდეა სულ ვერმეერის ნამუშევარი, მეტი არა, ეს არ არის ესეთი პროდუქტიული მხატვარი, ძალიან დიდხანს მუშაობდა თითოეულ სურათზე. მაშინ ჩატარდა სრული კვლევა, ბუნებრივია, ამ კოლექციისა, მათ შორის გოგონასი, რომელმაც გამოავლინა სკანირებამ და სხვადასხვა ტიპის ფოტოგრაფირებამ ამ სურათისა, რომ უკან იყო მწვანე ფარდა, რომელიც დღეს აღარ ჩანს, ხოლო ეს საყურე, რომელსაც ჩვენ მარგალიტის უწოდებთ, არის ვენეციური უბრალო ქვა, იმიტომ რომ მსახურ გოგონას არ შეიძლება ქონოდა მარგალიტი და ამ კვლევამ ნამდვილად აჩვენა, რომ ეს მარგალიტი არ არის, ხო? ესეც იცით, როდესაც ჩვენ ასეთი დამაჯერებლობით ვსაუბრობთ, ხელოვნება ძალიან დიდი ილუზიაა, ხო? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საყურეზე, მზერაზე, გახსნილ ბაგეებზე, ულამაზეს იმაზე, თავსაბურავზე, რომელიც მას უკეთია, ეს ყველაფერი რეალურად არის ზეთის საღებავი დადებული ტილოზე. ყველაფერი ჩვენი წარმოსახვის ნაყოფია, იმ ილუზიისა, რომელიც ასე დამაჯერებლად შეგვიქმნა ვერმეერმა. რა აძლევს მას ამის საშუალებას, გარდა საკუთარი გენიისა, რა თქმა უნდა. უნდა გადავინაცვლოთ უკან მე-15 საუკუნეში იან ვან ეიქთან, უდიდეს მხატვართან, რომელსაც აქვს არის გრანდიოზული შენატანი ევროპული მხატვრობის განვითარებაში. ის არის ზეთის საღებავის ტექნოლოგიის ავტორი.
ზეთის აღებავი მანამდეც არსებობდა, ის ვანეიქს არ გამოუგონია, თუმცა მან შეიტანა მთელი რიგი ტექნოლოგიური განახლება ამ მასალაში, რომელმაც ჩვენ მოგვცა საშუალება, ჩვენ კი არა უამრავ მხატვარს ვანეიკის შემდეგ მცხოვრებს შეექმნა ასეთი დამაჯერებელი ილუზია იმისა, რომ ჩვენ აქ ვუყურებთ გოგონას, რომელიც ჩვენსკენ იმზერება, რომელსაც ეს ლამაზი საყურე უკეთია და ასეთი მეტყველი ბაგეები აქვს, რომელიცაც თითქოს რაღაც უნდა გვითხრას. აი, ასეთი დამაჯერებლობით ამ ილუზიის შექმნის საშუალება ვერ მეერს და მასთან ერთად უამრავ სხვა მხატვარს მისცა იან ვან ეიკის მიერ შექმნილმა ზეთის აღებავის ახალმა ტექნოლოგიამ, რომელიც ასევე არის გარდა დიდი ხელოვნებისა უდიდესი ტექნოლოგიური ცოდნა იმ ეპოქის. მან შეიტანა ქიმიის ძალიან დიდი ცოდნა, რომელმაც საშუალება მისცა ვან ეიქს ასე გაეუმჯობესებინა ზეთის აღებავის ტექნიკა. თუმცა ამასთან ერთად მხოლოდ ეს ერთი სურათი, არნოლფინების სურათი, ვან ეიკის ავტორობით შექმნილი, დღეს ის დაცულია ლონდონის ნაციონალურ გალერეაში, თუმცა თავის დროზე ის ეკიდა ჰაბსბურგების კოლექციაში, მადრიდში, სამეფო სასახლეში, სწორედ იქ, სადაც იხატებოდა ველასკესის მენინები. და გახსოვთ ალბათ, რომ იქაც გათამაშებულია სარკე ველასკესის მენინებში, სარკეში ჩვენ ვხედავთ მეფე დედოფალს, რომელიც შემოვიდა აი ამ სცენის სანახავად. ან პირიქით ეს ინფანტა და მისი თანმხლები პირები შევიდნენ მეფე დედოფლის ხატვის სანახავად. ხომ ყველაფერს ჩვენ ვხედავთ უკან არეკლილ სარკეში. ველასკესი მე-17 საუკუნეში ცხოვრობდა, 2 საუკუნის შემდეგ ვან ეიკის სიკვდილიდან, მაგრამ ეს სურათი მის გვერდით დარბაზში ეკიდა, იმიტომ რომ მის ესპანეთის მეფის კოლექციაში იყო. მაშინ შესაბამისად ველასკეს ძალიან კარგად ჰქონდა ის ნანახი და შესწავლილი და იცოდა ის შესანიშნავი ცოდნა არა მარტო ქიმიის, არა მარტო პიგმენტებისა და მასალის, რომლითაც ვან ეიკმა ეს სურათი შექმნა, არამედ ისიც, რომ როგორ უნდა შექმნა სამ განზომილებიანი გამოსახულების ილუზია ორ განზომილებაზე. და როცა ჩვენ ვამბობთ, რომ წინ დგანან, აი სურათს აღწერთ, არა, წინ დგას ეს ორი ფიგურა, ხოლო მათ უკან არის ჭაღი, მერე არის კედელი, კედელზე კიდეა სარკე. რეალურად ეს ყველაფერი ასევე არის ილუზია, ხო? აქ არაფრის წინ და არაფრის უკან არ არის. მხატვრობა იხატება სიფრთხეზე. ტილო ბრტყელია. აი ეს ილუზია, რომ რაღაც წინ არის და რაღაც უკან შექმნილია მხოლოდ ავტორის ოსტატობით, ხო? და აი ამ სარკეში ჩვენ ვხედავთ არნოლფინების წყვილს ზურგიდან. ანუ ფოტოგრაფიის გამოგონებამდე 400 წლით ადრე არის შექმნილი ის, რასაც მხოლოდ მერე გააკეთებს ტექნოლოგიები, ხო? ამიტომ ვან ეიკის წვლილი, როგორც დიდი ხელოვანისა, ერთი მხრივ გენიალური მხატვრისა, აი სწორედ ეს არის სარკე არნოლფინების უკან რომ კიდია კედელზე და ჩვენ მასში ვხედავთ როგორც ამ ცოლ-ქმარს, ისე ოთახში შემოსულ კიდევ ორ ადამიანს, ოთახში რომ შემოდიან ორ ადამიანს და ეს სარკე გვიქმნის არაჩვეულებრივი ცოდნით ოპტიკის და ოპტიკური ეფექტისა, აი იმ აბსოლუტურ ეფექტ სამი განზომილებისა, რომელიც მიღებული აქვს ვან ეიქს, როგორც ამ სურათში, ისე თავის შესანიშნავ ხარებაში, სადაც მთავარანგელოზის ფიგურა არის მოცემული და მის უკან არის ასე ფილიგრანულად გაკეთებული ჩრდილი, რომელიც ეცემა ფიგურიდან. და ილუზია იმდენად დიდია, რომ მის თანამედროვეები ფიქრობდნენ, რომ ეს არის ქანდაკება და არა სურათი. იმდენად დიდია ილუზია სამ განზომილებიანობისა ორ განზომილებაზე. ანუ ბრტყელ ზედაპირზე ტილოსი, რომელზეც ეს სურათია დახატული და ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი ეფექტი, რამაც მერე შექმნა საფუძველი რეალისტური ხელოვნებისთვის, იმ რეალისტური ხელოვნებისთვის, რომელიც მერე მოგცემს ლეონარდო და ვინჩის, რემბრანდტს, კარავაჯოს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამ ყველაფრის ცოდნის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ის ღრმა ტექნოლოგიური კვლევები, რომელიც დღეს არის შესაძლებელი თანამედროვე აპარატურით. საბოლოსკენ და ამით დავასრულებ დღევანდელ ლექციას. თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ ესპანელი მხატვრის ფრანცისკო გოიას ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სურათს. ყოველ შემთხვევაში ასე ვიცოდით აქამდე. კოლოსს, რომელიც გვიანი პერიოდის შემოქმედებას განეკუთვნებოდა გოიასი და ის ძალიან კარგად გადმოსცემდა იმ საოცარი მღელვარების და
დიდი შინაგანი დრამატიზმის შთაბეჭდილებას, რის მატარებელიც იყო განსაკუთრებით შემოქმედების ბოლო წლებში ფრანცისკო გოია, რომლის გამოც მისი შემოქმედება არის ასეთი ემოციური ექსპრესიის და დიდი ზემოქმედების მქონე. ეს სურათი იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპონატი პრადოს მუზეუმისა, სადაც დაცულია დიდი ნაწილი გოიას შემოქმედების, ის ყოველთვის იყო გამოფენილი. გოიას შესახებ გამოსული წიგნების ძალიან დიდ ნაწილზე, გარეკანზე, სუპერზე გამოისახებოდა სწორედ ამ ნამუშევრის ფოტო და არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი გოიასი. შეიძლება სხვა ათობით ნამუშევარი ფართოდ ადამიანებს ნანახი არ ქონდეთ მისი, მაგრამ აი ყოველს ყველას ცნობს, იმიტომ რომ ისევ გამოვიდოთ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მისი ნიმუშია, როგორც მახები, ვთქვათ, როგორც დახვრეტა, ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რა. სულ რამდენიმე წლის წინ აღმოჩნდა, რომ მისი ავტორი გოია არ არის. ის იმავე წლებში არის დახატული, როდესაც გოია ცხოვრობდა მის სახელოსნოსთან და სახელოსნოშივე, ოღონდ სხვა ავტორის მიერ. და ეს ისევ გამოავლინა თანამედროვე ტექნოლოგიურმა კვლევებმა, რომლის საშუალებითაც მოხდა სურათის სრული შესწავლა, მისი სკანირების და სხვადასხვა ტიპის ფოტოგრაფირების საშუალებით, რომელმაც აჩვენა აბსოლუტურად ყველა ის ფენა და შრე, რომელიც ადამიანის თვალისთვის დღეს არის მიუწვდომელი, თუ ამაში ტექნიკა არ გეხმარება, ტექნოლოგიები არ გეხმარება, თუმცა აი ამ ყველაფრით ერთად, რასაც ადამიანის თვალი, ხელოვნებაცოდნის თვალი და ტექნოლოგიური კვლევა ჰქვია, მივიდა მეცნიერება იმ დასკვნამდე და ძალიან დიდი დისკუსიის საგანი იყო, პრადოს ძალიან გაუჭირდა, დასთანხმებოდა ამ კვლევის შედეგებს, თუმცა საბოლოოდ მეცნიერება არ დგას იმაზე, მე მომწონს თუ არ მომწონს ეს შედეგი, მეცნიერება არის ფაქტები და რა თქმა უნდა ეს ფაქტები პრადომ როგორც დიდმა სამეცნიერო ინსტიტუციამ აღიარა და დღეს უკვე შეცვლილია საინფორმაციო ეტიკეტი აი ამ სურათის გვერდით, როდესაც მას ნახავთ ექსპოზიციაში. ამიტომ დასკვნის სახით ჩვენი პროფესია დღეს არის ძალიან საჭირო და მისი შესაძლებლობები არაჩვეულებრივად გაიზარდა და გაფართოვდა. ხელოვნებაცოდნეობა კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, არ არის მხოლოდ ხელოვნების ისტორიის შესწავლა, ეს არის ძალიან საინტერესო ინტერდისციპლინარული მეცნიერება, რომელიც უამრავ სხვა სფეროსთან შევიდა ძალიან მჭიდრო სამეცნიერო კომუნიკაციაში და სწორედ ასე უნდა ეს არის სწორედ მისი მომავალი. დღეს ძალიან ბევრ რამეს ცვლის მანქანა, ხო? ჩვენ შემთხვევაში ეს ჯერჯერობით არ გვემუქრება, ადამიანის თვალის, ხელოვნებაცოდნის თვალის ფაქტორი მიუხედავად უმნიშვნელოვანესი ნაწილისა სამეცნიერო კვლევებში ტექნოლოგიური ექსპერტიზის, ხელოვნებაცოდნის თვალი დღემდე ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ ველოდებით დაინტერესებულ ადამიანებს ჩვენ პროგრამაში და ძალიან გაგვეხარდება, თუ მათთან ერთად შევძლებთ ახალი სტანდარტის შექმნას ამ პროფესიისთვის, რომელიც ძალიან საჭიროა. მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის, ქართული კულტურული მემკვიდრეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.